მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ასეთი თემით ტაროს გაშლა. როგორ განვითარდება დაწყებული საქმე? როგორ განვითარდება დაწყებული საქმე? რა განვითარება ექნება? პროგნოზი ტაროსგან. თქვენ წინაშია ტარო რაიდერი. კლასიკური ტარო. და ვნახოთ აბა რა განვითარება ექნება წამოწყებულ საქმეს. ეს საქმე შეიძლება იყოს თქვენი ახალი სამსახური, თქვენი ახალი სამუშაო, შეიძლება იყოს ურთიერთობა, საცეყვარულო ურთიერთობა, რაც არის ახალი, ახალი წამოწყებული. ძალიან მიყვარს ტარო რაიდერი. სხვათაშორის აი ამ დასტით დავიწყეს უ თავდაპირველად ტაროს გაშლა. ეს არის ტარო რაიდერი. პირველი დასტა, რომელიც მე შევიძინე, ეს არის. ესე იგი, როგორ განვითარდება დაწყებული საქმე? პროგნოზი ტაროსგან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ადამიანი, ვიზედას რეზონირდება ეს ინფორმაცია. წამოწყებული საქმე, წამოწყებული ურთიერთობა, წამოწყებული თქვენი გეგმები, რასაც სახავთ, აი რაც უკვე გაგიჩნდათ გონებაში, რომ აი ეს უნდა დაიწყოთ. აბა ვნახოთ. თქვენი ეხლანდელი ენერგოინფორმაციული ველი, რა ველის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? ეხლა მინდა გითხრათ, რომ მაინც-მაინც მშვიდობიანი სიტუაცია არ გაქვთ. სწორედ აი ამ სიტუაციამ გაგხადათ იძულებული, რომ რაღაცა ახალი ცვლილებები და ახალი რაღაცები დაგეწყოთ თქვენ ცხოვრებაში. ეს არის სიტუაცია, როცა ვიღაცისგან, ვიღაცა პიროვნებისგან თუ სიტუაციისგან საკმაოდ დაზარალდით. და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ სულის ტკივილიც ჰქონდათ ამასთან დაკავშირებით. როგორ დააღწიეთ თავი ამ სიტუაციას? ნუ ღვთის თანადგომით თქვენს მხარეს არის ფორტუნა და ყველაფერი კარგად იქნება. მარტო თქვენ არ ხართ, მინდა გითხრათ, თქვენთან ერთად არიან შეიძლება ოჯახის წევრები, შეიძლება მეგობრები, შეიძლება რაღაცა სიტუაციაც თქვენ გიჭერთ მხარს და თქვენს კარგად გრძნობთ თავს აი ამ სიტუაციაში, რაშიც იმყოფებით. რა ზიანი მოგაყენათ აი ამ სიტუაციამ? ნახეთ, აქ ჩანს, ესე იგი, თქვენი წარმატებული გზა, რასაც თქვენ აპირებდით, ეს თქვენი გზა იყო და ამ დროს ვიღაცების თუ ვიღაცის თუ რაღაცა გარკვეული სიტუაციის გამო აი ეს გზა შეგეშალათ ხელი, აი ამ თქვენ წარმატებაში საკმაოდ სერიოზულად შეგეშალათ. ამასთან არის დაკავშირებული ემოციები, ღელვა, მაგრამ არა უშავს. რახან ესე მოხდა, ესე იგი თქვენთვის ესე იყო საჭირო, სამყარო ესე ჩათვალა საჭიროდ. ნახოთ ახლა, შევხედოთ, როგორ განვითარდება დაწყებული საქმე. რამდენად თქვენია ეს საქმე? აბა ნახოთ, რამდენად თქვენია ეს საქმე. საქმე. სიტუაცია, რომელიც არც ისეთი ადვილი არ არის და რაღაც თითქოს დაბრკოლებები იქნება ვიღაც პიროვნების ხრიდან. განსაკუთრებით ქალი ჩანს აქ პიროვნება, რომელიც ხელს გიშლით თქვენ აი ამ დაწყებულ საქმეში, დაწყებული საქმის წარმატებულად წარმართვაში. ეს ქალბატონი რაღაც თითქოს კლიმატს ცვლის თქვენს ცხოვრებაში და მიმართულებას ცვლის,
და თქვენ აბა ვნახოთ თქვენ რა შვებით ამ დროს. თქვენი ემოციები ჩანს, ნუ თქვენი ემოციები ჩანს ძალიან იგრუზებით, ძალიან სევდაში ხართ აი ამის გამო, აი ამ წინააღმდეგობების გამო. იცით რა არის? კიდევ და კიდევ და ყოველ ვიდეოში შეგახსენებთ, როცა ბევრია წინააღმდეგობა, როცა ბევრია დაბრკოლება, აქედან ეს არის ერთგვარი ტესტი, რომ თქვენ უნდა მიხვდეთ, რომ ეს არ არის თქვენი გზა და რომ უბრალოდ ეჭიდავებით რაღაცას, გესმით, რაც არ არის თქვენი. მოდით აბა სხვა ვარიანტი განვიხილოთ. არის სხვა გამოსავალი თქვენ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა არის. არის, მოიწმინდეთ ცრემლები, დამშვიდით, დაწყნარდით, გაწონასწორდით. კარგი იქნება მედიტაციის ტექნიკასაც თუ მიმართავთ, ან ლოცვების ტექნიკას, ლოცვებს თუ წაიკითხავთ და აი თქვენკენ მოიჩქარის უფრო კარგი ვარიანტი. უფრო კარგი ვარიანტი, უფრო მეტი წარმატების მომტანი ვარიანტი მოიჩქარეს თქვენკენ. ასე რომ თქვენი ეს სევდა არის საერთოდ უსაფუძლო, არაფერი არ გაქვთ დასასევდიანებელი. კი მესმის, თქვენი დასახული მიზანია ეს და თქვენ გინდათ, რომ ესე იყოთ, აი როგორც გინდათ. მაგრამ ეს არ არის თქვენი. თქვენი გზა ეს არ არის. მოდით ვნახოთ, რამდენად თქვენი, აი კონკრეტულად ვნახოთ, რამდენად თქვენ, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ გზაზე. როგორ ხედავთ? როგორც ჩანს, საუბარია აქ მამაკაცზე. მამაკაცი, რომელიც რაღაცა ცოტა მკაცრად ამოდის თქვენს მიმართ, თქვენთან მიმართებაში. აქ ამოვიდა ექვსიანის კვერთხები. Ну, ცდელობა ჩანს, ცდელობა ამ მამაკაცის მხრიდან. აბა ვნახოთ თქვენთან მიმართებაში რა შვება, რა საკეთებს. ამ მამაკაცის სურვილი. იცით რა არის? ნახეთ, როგორი სამი არკანი ამოვიდა. სამი არკანი ამოვიდა, ესე იგი, ნახეთ, ეხლა თითქოს შეიცვალა ინფორმაცია. აი აქ თქვენი სევდა ჩანს. აქ გამოჩნდა ქალბატონი, რომელიც კლიმატს ცვლის ამ სიტუაციაში, როგორც ჩანს. თქვენი სურვილი არის სწორედ აი ამ თქვენი, ეს არის შეყვარებული თუ არ ვიცი ვინ, მოკლედ აი ამ მამაკაცის თქვენს გვერდით დგომა, თქვენი აი სურვილია. ეს მოიჩქარის ეს ამბავი და თქვენ წარმოიდგინეთ მამაკაცის სურვილიც არის. მამაკაცის სურვილი არის, რომ თქვენთან ერთად შექმნას ოჯახი. აი ნახეთ, შეხედეთ. ოჯახი. და აქედან გამარჯვებული გამოდიხართ ორივე, მიუხედავად იმისა, რომ აი ეს ვიღაცა ქალი, ვიღაცა ქალი ძალიან ცუდად მუშაობს თქვენს წინააღმდეგ, აი ამ ურთიერთობის ჩაშლისთვის, მოშლისთვის, თქვენი გათიშვისთვის, მოკლედ არაფერი არ გამოუვა ამ ადამიანს და ამ შემთხვევაში ის იგი თქვენი სევდა ჩანს და ამ მამაკაცის სურვილი თქვენთან დაოჯახების. ნახოთ პერსპექტივა. ამას შეხედეთ, პერსპექტივა. ოჯახის შექმნასთან ერთად არის დიდი პერსპექტივაც, ღვთისგან გამოწვდილი ხელი, მადლი და გიმართლებთ ფინანსურათაც. შესანიშნავი ინფორმაცია, მინდა გითხრათ. აბა ვნახოთ, როგორი გრძნობთ თავს თქვენ ამ სიტუაციაში და თქვენი, ხო, როგორი გრძნობთ თავს. ამოდის და ამოდის შეყვარებულები, ამოდის და ამოდის ორი ადამიანის საზეყვარულო ურთიერთობა. ეს თქვენ და ის ხართ. ძალიან მოგწონთ ერთმანეთი, ძალიან გიყვართ ერთმანეთი, უერთმანეთოდ არ შეგიძლიათ. აი შეიძლება ითქვას, რომ აი დიდი ლტოლვაა თქვენს შორის, ერთმანეთს შორის, დიდი ლტოლვაა. და ნახოთ სამყაროს როგორ მოსწონს ეს კავშირი. სამყაროს როგორ მოსწონს ეს კავშირი. ეს არის ჩემი საყვარელი არკანი. და იცით რა არის? გეუბნებათ ეს არკანი, თქვენ გეუბნებათ, რომ მაინც სანამ ერთად იქნებით, დაფიქრდით, შეცდომას ხომ არ უშვებთო. გესმით? კი, ყველაფერი კარგია, მაგრამ ნაჩქარევი არ იყოს ეს ნაბიჯი. გესმით? ნაჩქარევი. აბა ვნახოთ,
ვნახოთ, ვნახოთ რამდენად შეიძლება ნაჩქარევი იყოს ეს ნაბიჯი. Ну, იცით რა არის, რაღაც ისეთი ინფორმაცია ამოდის, რომელიც გაჟღერებას არ მინდა. Შეიძლება ამან გამოიწვიოს თქვენი დაპროგრამება, შეიძლება ამან გამოიწვიოს თქვენი ხასიათის გაფუჭება, რაც მე არ მაწყობს. Амитом, ჯობია, ესე იგი, დავკმაყოფილდეთ, ესე იგი, ამ ინფორმაციით, რაც გითხარით. Აქ ჩანს თქვენი სურვილი, ამ მამაკაცის მიმართ, ამ მამაკაცის სურვილი თქვენს მიმართ, დაოჯახება ჩანს, გამარჯვება ჩანს ამ სიტუაციაში. ტუზის, აი ნახეთ, ესეც ჩანს ხელის მომართვა ფინანსურად, ესეც ჩანს ძალიან კარგი არკანები, გამარჯვება ჩანს, ნახეთ, გამარჯვება. კარგი რაღაცა რომ მოიჩქარეს თქვენგან, აი ისეთი რაღაცა. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. როგორ განვითარდება დაწყებული საქმეო? როგორ განვითარდება? აი ასე განვითარდება დაწყებული საქმე, გესმით? და იმასაც კიდევ ხელმეორედ შეგახსენებთ, რომ ბოლოს ამოვიდა აი ესეთი არკანი, რომ ეს არის, როგორ იცი, წინ დაუხედავი, დაუფიქრებელი ნაბიჯის გადადგმა. არ ვიცი ასე რატომ ამოვიდა ეს არკანი ამ ურთიერთობაში, რომელსაც თანს დევდა აი ესეთი ოჯახის შექმნა, ბედნიერება და ასე და ასე შემდეგ. Майнц წინ გაიხედეთ, ხო? Арачкардет. Майнц таро კი არა და ჩვენი გონება მართავს ჩვენს ცხოვრებას, ხო ესია? Убралот таро რაღაცა მინიშნებებს გვაძლევს და რაღაცნაირად გვეხმარება. თქვენ ახლა ამ ინფორმაციით ხართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Და ფრთხილად იყავით და ფხიზლად იყავით. Раме არ გაგეპაროთ წყალქვეშა დინებები, ასე რომ ვთქვათ. ხო. აი ესეთი იყო შემოკარგებული ინფორმაცია. ესე იგი, როგორ განვითარდება დაწყებული საქმე, პროგნოზი და როსკან. აქედან შემიძლია აი ესეთი ძალიან კარგი პროგრამა ამოვარჩიო თქვენთვის, რომელიც იმუშავებს აი ამ თქვენს ურთიერთობასთან მიმართებაში. ისეთი კარგი კარტი ამოვიდა, რომ მთელი 5 არკანით შეიკრება აი ეს პროგრამა. 5 არკანით. Анда შემიძლია ნაწილ-ნაწილ გაჩვენოთ, ნაწილ-ნაწილ. აი ესე დავაკეთოთ, მოიტვინეთ. მე გაჩვენებ და თქვენ დასკრინეთ. და შეინახეთ, რომ თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით აი ამ პროგრამამ იმუშავოს. გაცრავოთ. იმუშავოს, დასკრინეთ აი ეს სამი არგანი. თქვენ ერთად ოჯახის შექმნა და ფინანსურად ხელის მომართვა. შეგიძლია დრო და დრო დახედოთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი სიტუაცია უკვე აი იმ სიტუაციაში, რასაც თქვენ ოცნებობთ. Так კიდევ მეორე პროგრამა შევადგინოთ, აი მაგალითად ეს და ну ესეც ძალიან კარგია. აი ეს სამი. აი ნახეთ, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენი ზეიმი ჩანს, ბედნიერება, აი რაც მოიჩქარის. ეს არის ჩქარი კარტი ეს. მოიჩქარის აი ამ პიროვნებისგან ამბავი, რაც თქვენ ძალიან გაგახარებთ. აი ეს არის მეორე სამი კარტი. ესეც ასევე დასკრინეთ და შეინახეთ და დახედეთ ხოლმე ამ საკითხთან დაკავშირებით. და ახაც ჩაატარეთ ვიზუალიზაცია თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აი ესეთი იყო ეს გაშლა თემაზე. როგორ განვითარდება დაწყებული საქმე? როგორ განვითარდება დაწყებული საქმე? და დაუკავშირდა პირად საკითხებს. Ну, ეს გაშლა ასე დაუკავშირდა პირად საკითხებს. შეიძლება შემდეგი გაშლა, რომელსაც იგივე საკითხზე შევეკითხები დაროს, ოღონდაც ახლა ფინანსურ საკითხებზე.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოესურვება ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია ინფორმაციაში. 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის ინდივიდუალურად თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ უკვე ეცოდინებათ რა, როგორ, რანაირად მოიქცეთ რომელიმე სიტუაციაში, ან როგორ განვითარდება ესა თუ ის სიტუაცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.